მოგესალმებით. დღეს მინდა გესაუბროთ ვისკონზე, იტალიური კანვების ბრენდზე, რომელიც მოწინავე პოზიციას იკავებს აღნიშნულ ინდუსტრიაში და ასევე წარმოგიდგინოთ ვისკონტის ორი მოდელი, რომელიც ჩვენთან მაღაზიაში ინგრევერში იყიდება. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ვისკონტს სხვა კანვების წარმოებისგან განსხვავებით არ აქვს 100 წლიანი ისტორია და დაარსდა სულ რაღაც 1980-იანი წლების ბოლოს ქალაქ ფლორენციაში. თუმცა უმოკლეს დროში მოახერხა სახელის დამკვიდრება და პოპულარობის მოპოვება. ვისკონტის გუნდმა დაარსებისთანავე მომხმარებელს შესთავაზა უმაღლესი ხარისხით დამზადებული განსხვავებული დიზაინის კალმები და რამდენიმე წელიწადში გახდა ინოვაციური კალმის ბრენდი. ბრენდის ზრდა განპირობებულია ჭავლური კალმების შევსების ახალი მეთოდების გამოგონება და შემდგომში დაპატენტებამ, დაუშვათ როგორიცაა power filler-ი, რომელიც მართლაც უნიკალური მელნით შევსების მეთოდია და ამას ცალკე ვიდეოს დავუთმობ მომავალში. როგორც გითხარით, ნუ 1980-იანი წლების ბოლოს დაარსდა და უკვე 2000-იან წლებში ვისკონტმა კალმების დიზაინში შემოიტანა უნიკალური კლიფი, რომელიც იქცა შემდგომში უკვე ვისკონტის სავიზიტო ბარათად. ეს არის ნამდვილად საკულტო კლიფი, რომელიც შთაგოლებულია ფლორენციაში მდებარე პონტე ვეკიოს ხიდის ფორმით. სწორედ აი ამ კლიფზეა საუბარი, რომელიც შემდგომში უკვე გადაიქცა ვისკონტის დამახასიათებელ ნიშან-თვისებად. 2010 წელს კი ვისკონტმა წარადგინა კოლექცია სახელად Homo Sapiens-ი, რომელმაც საერთაშორისო აღიარება მოიპოვა, უნიკალური მასალებით არის დამზადებული იგი და ძალიან გამძლე კალამია საუკეთესო წერის გამოცდილებით და უკვე ბოლო წლებში დღევანდელ რეალობაში ვისკონტის სახელი უფრო მეტად ასოცირდება სილამაზესთან, ხელოვნებასთან და საუკეთესო წერის გამოცდილებით. ვან გოგის კოლექცია, რომელიც არის უნიკალური კალმებისგან შედგება. ნახეთ, როგორი დეტალური ნამუშევარი არის, რომელიც არის დამზადებული აკრილის უმაღლესი ფისისგან, გარდამავალ ფერებში გახლავთ ეს კონკრეტული, მოოქროვილია 23 კარატით და ნუ გამოირჩევა კონკრეტული ჭავლური კალამი განსაკუთრებული წვერით, რომელიც არ ვიცი, ერთი სიამოვნებაა ამით ფურცელზე წერა. კონკრეტული მოდელი არის Van Gogh-ი, რომელსაც აი unboxing-ში მოყვება მელანი, ასევე ვისკონტის, და აღსანიშნავია, რომ ეს მელანიც სხვა წარმოებლებისგან განსხვავებით დამზადებულია იტალიაში, ანუ ვისკონტს აქვს დაპატენტებული თავის მელნის ხაზი, რომელიც ძალიან მაღალი ხარისხის არის. მოყვება ასევე გადამყვანი, იგივე კონვერტერი მელნის. ეს კონკრეტული კონვერტერი შეგვიძლია გამოვიყენოთ უშუალოდ სწორედ ამ მელნის გამოყენებისას. ჩემს წინა ვიდეოში ეს მაქვს ახსნილი. ხოლო თუ კარტრიჯები გვაქვს, ნუ ვაცილებთ კონვერტერს და ვათავსებთ კარტრიჯს კონკრეტულში. ანუ ორ ვარიანტად შეგვიძლია, რომ კონკრეტული ჭავლური კალამი გამოვიყენოთ. რაც ძალიან კომფორტულია, დამერწმუნეთ, იმიტომ რომ მოგზაურობისას ან სადმე თუნდაც წაღებისას, ნუ თან შეგვიძლია, რომ ან ერთი ვარიანტი თუ გვაქვს, ერთი მელნით გამოვიყენოთ, ან უცებ თუ მელანი დაგვიმთავრდა კონვერტერში და თან არ გვაქვს ჩვენი მელანი წაღებული, კარტრიჯი ამოვიღოთ და მოვათავსოთ და გავაგრძელოთ კალმის გამოყენება. აქვე მინდა ნუ ეს გაჩვენოთ თვითონ, მოყვება მელანი, როგორც გითხარით. აქვე კოლოფში არის განთავსებული ეს ყველაფერი. აქ გვაქვს ვისკონტის ბუკლეტი და ნუ აქ international warranty card-ი, რომელიც რა ვიცი, საჭიროების შემთხვევაში. მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ გავხდით ვისკონტის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში და შეგიძლიათ ჩვენთან შეიძინოთ ვისკონტის კალმები ოფიციალურ ფასად. განმეორდები, ოფიციალურ ფასად, რაც ნიშნავს იმას, რომ რაც ღირს ვისკონტის კალმები, იგივე ვისკონტის ოფიციალურ ვებგვერდზე, გარკვეულ ვალუტაში, დაუშვათ ევროში, იგივე ფასად ლარში შეგიძლიათ რომ შეიძინოთ ვისკონტის პროდუქცია კომედია, რომელიც ასევე ძალიან ლამაზია და ვისკონტმა ცალსახად გაშალა კომედიაში კალმების დიზაინი, ფართოარჩევანი და ასე შემდეგ. აქაც ხვდება ბუკლეტი ისევ ბეჭდის ადგილით. და ნუ ნახეთ უბრალოდ რა სილამაზეა, არ ვიცი. მოვაცილებ აქ ფასის ეტიკეტს, არ გვჭირდება ეხლა ამ მომენტში. უბრალოდ დააკვირდით როგორი ნამუშევარია. დეტალური. ეს არის სწორედ ვისკონტის აი ნიშანთვისება, უმაღლესი ხარისხი, რამაც ეს ბრენდი მინიმუმ ტოპ 7-ში კალმების წარმოებლებში დღეს შედის უსიტყვოდ და აი ზოგიერთი კოლექციონერისთვის, მწერლისთვის სამეულშიც კი არის, იმიტომ რომ როდესაც სამხელა ინდუსტრიაში ასე გვიან გულისხმობ, არ აქვს ახლა ვისკონტს მომბლანივით ასწლოვანი ისტორია და აი ამ უმოკლეს ვადაში, აი ამ თავისი ხარისხით, თავისი მრავალფეროვანი დიზაინით, თავისი არ ვიცი ახალი ტექნოლოგიებით, როგორი ჭავლური კალმებისთვის, აი როგორც ვახსენეთ power filler და ასე შემდეგ, უმოკლეს დროში მოიპოვა პოპულარობა და ნუ აი იმდენად დეტალური ნამუშევარი აქვთ, იმდენად ნაფიქრი, იმდენად შემუშავებული, რომ ფიქრობ, რომ აღნიშნული კალმების ფასი ცალსახად მეტყველებს მის ხარისხზე და მოდის შესაბამისობაში. ნახეთ ეს კონკრეტული ცისფერი გარდამავალი აკრილის ფისი, 23 კარატი, ისე მოოქროვილი დეტალები, ძალიან დეტალური ნამუშევარი, აქვე კოლექციის სახელი წაწერილი. და მათ შორის ნუ ყუთსაც საკმაოდ მნიშვნელობას აქცევს ვისკონტი, როგორც მაღალი დონის მწარმოებელი და ნუ ძალიან ისეთი რბილი მატერიით, ესე დაფარული თავის ბუკლეტით, თავის თავსახურით და ნუ outer box-ით, რომელიც ნუ ასე თავსდება. როგორც აგიხსენეთ, ნუ ვისკონტის მელნებიც შემოგვაქვს და შეგიძლიათ ასევე შეიძინოთ 30 მილილიტრიანი მელანი ჩვენთან მაღაზიაში, რომელიც ღირს 59 ლარი და მინდა გითხრათ, რომ 30 მილილიტრი საკმაოდ დიდი ზომაა, იმიტომ რომ შევსების დროს კალამი სადღაც 1 მილიმეტრამდე მოითხოვს მელანს ამოღების დროს და რაც ძალიან დიდხანს შემდეგ გაყვებათ ხმარებისას. მოკლედ შეგახსენებთ ისევ და ისევ, რომ ვისკონტის ოფიციალური პარტნიორები ვართ ჩვენ საქართველოში, ნებისმიერი კითხვის ან დაინტერესების შემთხვევაში დაგვიკავშირდით ჩვენ გვერდზე, ვებ-გვერდზე ან სოციალურ ქსელში. ჩვენ მუდამ დაგეხმარებით საუკეთესო კალმის შერჩევაში და ასევე შეგახსენებთ, რომ ნებისმიერ ჩვენ პროდუქციაზე გრავირების სერვისი არის უფასო და მომენტალური, რაც მოიცავს იმას, რომ შეძენიდან 10-15 წუთში თქვენს მიერ შერჩეული გრავირებისთვის განკუთვნილი ტექსტი თუ ინიციალი იქნება დაგრავირებული ჩვენს მიერ. დღეისათვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით, დროებით მომავალ შეხვედრამდე.